ჩოხატაურის მაჟორიტარი ვასილ ჩიგოგიძე 94.82%-ით გახდა. ჩვენ შეგვიძლია ახლა ნახოთ რას ფიქრობს ამ მრჩეველი. ყველაფერ კარგს ველოდებით. Კარგი პიროვნება ჩიგოგიძე და ველოდებით ყველაფერ კარგ დახმარებას, რომ გურიის რეგიონი უნდა იყოს რა ვიცი, აყვავებული მე მგონი. წინ სულას. მშვიდობა და ყველაფერი კაი უნდა გაკეთოს. იმედი ჭირდება ყველაფერ კარგს. ხოდა იმედი ასე მაქვს, რომ წინსვლა უნდა იყოს. ვაყოფილი ხარ შედეგები? კი, კი, კი. აი 8 წელი რო გვანწვალა ნაციონალებმა თავისი ქმედებებით. თუ არ გაასამართლეს ამარჩევნების შემდეგ, მაშინ რა ვიცი, სამართალი თუ არ ასგა ის, რაც ხდებოდა იმ 8 წლის და 9 წლის განმავლობაში, იმდენი ხალხი რო იყო გამწარებული, გაუბედურებული და დღესაც თავზე გვაჟდებიან, ეს აი უკვირს ხალხს. სადაც ვიყავი გაღმადობაში, ყველაფერი კარგად ედი. უსაფრთხო გარემო იყო. კი, ნამდვილად ედა, ნამდვილად და კარგად და ლამაზად. რაც შეეხება ჩვენ დეპუტატობის კანდიდატს ვასილ ჩიგოგიძეს, ჩვენ ვიცით, რომ წინა პარლამენტში მუშაობდა და მას ძალიან წარმატებული წლები ჰქონდა როგორც დეპუტატს და ვფიქრობ, რომ ახლა ამ მომავალ პარლამენტში უფრო მე გაათმაგებულად იშრომებს და დაუდგება ყველა რაიონს, თერთ გურიას ხარში და გაჭირებულ ხალხს, რა თქმა უნდა პირველი. მაყოფილი ვარ, ნამდვილად ნორმალურად ჩატარდა, კიდევ უკეთესი შედეგი უნდა ქონოდა უცნევას. ეხლა რასერით მომდევნო 4 წელს ამას რა ცოტა-ცოტა შეცდომები რაც იყო გამოასწორებენ, გაარჩევენ თეთრ დაშავს. ეკნება ყველაფერი კარგად. მშვიდობიანი თავრობაა და კმაყოფილი ვარ მე მაგის მშვიდობიანი თავრობის. ამ ჩვენი თავრობის ძალიან კმაყოფილი ვარ. და მქონდა იმედი და მჯეროდა რომ გამოიმარჯვებდა. დიახ და აი რასელით მომდევნო 4 წლის განმავლობაში თქვენი აზრით? ყველაფერი უკეთესობას, რაც გააკეთეთ, იმაზე მეტ უკეთესობას ველოდებით კიდე. ყველაფერი კარგი, ძალიან დიდი მადლობელი ვარ. ყველანაირი დახმარებისთვის, იყო სავატყოფოსთვის, ბავშვებისთვის, სკოლა, წიგნები, კომპიუტერი, ვარ დიდი მადლობელი. მეტი არა. თუ არა მოლოდინი უკეთესი? მაგ მოლოდინი რომ იქნება უფრო უკეთესი. ველოდი ნამდვილად ამ შედეგს. ეს ასე იქნებოდა, მაგრამ აჭირა იქნება იმაზეა საქმე. აჭე თუ გაამართლებს ამ დობას ხომ გავე? ანუ თქვენ როგორი მოლოდინი გაქვთ? მე გაამართლოს უნდა ამ მოლოდინი მაქვს. ანუ უკეთესი მომავალი. უკეთესი მომავლისათვის ნამდვილად ვფიქრობ, რომ აიქნება. ველოდით კმაყოფილები ვარ და ველით დანაპირებს, რაც დაგვიდა მთავრობამ. ნათელი მომავალი. უკეთესი ცხოვრება, რა თქმა უნდა, ევროპული საქართველო და რა ვიცი, წინსვლა, გამარჯვებები და წარმატებები. მაყოფილი ვარ ჩემი გოგო. მოხარული ვარ ქართული ოცნების გასვლით. მოლოდინი იყო და გამართა, უნდა გამარჯვებულიყო ქართული ოცნება. ამით გიმთავრეთ ლაპარაკი.